ჩემებოდა თუ უძვლებოდა თუ განწირავს შენ. შენ ხო ყოველგანა ხარ და შენა ხარ უფალი და თხოვდი უფალსა რომ რაც მე ხატები გამიკეთებია მეთქი და ის ეკლესია ამიშენებია ჩემი ხელით, ხო გაგიგია? მუთხარი. აი იმ ხატების მადლით მამხედე უფალო მეთქი ეხლა გამაძლიერე. მე ვარ მარტოთ მარტო. არავინ არა მყავს გვერდზე. გაბრიელ ბერს და ეს უმაღლესი გაბრიელ ბერის ვაწვდით საქართველოს. ერთმა რომ მაკურთხა და ის ღვაწლი მანცა გიორგი ათუნელისა, გაბრიელისა და სიმონეს მეფისა და მეც მწამს რომ არც ჩემ წამებას ღმერთი ღვაწლად შემწმას. იმ მარადისობისთვის და იმ სიყვარულისთვის მოყვასისა და ღმერთისა. და ჯიქიო ჯარი მკიდია გულზე, ჯვარს ვერ ამხსნია. არის შავი ანაფორა, რაღაც ძალა მეძლეოდა. შენი რა გააკეთო? კაცი შენ იცი რომ დახვრეტა გაქვს. ავბექე და პირველი გადავიწერე. დიდხანს ქრისტე ღმერთი, დიდხანს შენ ქრისტე ღმერთო და საკვირელ არია საქმენი შენი და ვერვინ შემძლებელ არს მადლის მიცემა საკვირველებათა შენთა..